მოგესალმებით მე და გადაცემა ჩემი სამზარეულო. დღეს მოვამზადებ ნაკვერჩხალზე შემწვარ ქათამს, რომელსაც არომატულად შევაზავებ მარტივი ინგრედიენტებით. აგრეთვე ბუხარში მოგიმზადებთ კარტოფილ ფრის, რომელიც იქნება ოქროსფრად დაბრაწული, შიგნით კი აფუებული და ძალიან ნაზი. ქათმის საკმაზი მასა ძალიან მარტივად მზადდება. ფილთაქვაში ჩაჭერით კოჭა, ანუ ჯინჯერი, სულ რამოდენიმე ნაჭერი. ერთი კბილი ნიორი. ერთი მეოთხედი ჩაის კოვზი დაღერღილი წითელი წიწაკა. მარილი. გასრისეთ ფილთაქვაში. სურნელი აქვს რაღაც არაჩვეულებრივი, თითქოს ლიმნის, ჯინჯერის, წიწაკის. ამას დავასხათ ერთი ჩაის კოვზი ბარბიქიუს соуსი. ლიმნის წვენი. ნახევარი ჭიქა სლობოდას ცხარე კეჩუპი. ზოგი კეჩუპი ძალიან ტკბილია, მაგრამ სლობოდას ეს ცხარე კეჩუპი იმდენად არის დაბალანსებული და დაკვირვებით შეზავებული, რომ სრულყოფილ გემოს გვაძლევს. სიცხარეც და სიტკბოც არც მეტი აქვს და არც ნაკლები. ამიტომ სლობოდას ცხარე კეჩუპი ჩემი არჩევანია ამ კერძისთვის. ძალიან კარგია. სიმწარეც ნორმაში აქვს, ცოტა იკბინება, მარილით სიტკბოც და ეს ქათამს ძალიან მოუხდება. ქათამი გაჭერით ზურგზე. ადრე კერძზე ვჭრიდი ხოლმე, მაგრამ მე მივხვდი რომ რაღაც ზურგზე გაჭრილი უფრო სწორია. ნახეთ, ეს ბარკლები აქვს შიგნით. და მკერდი მთლიანად გაუჭრელია. ნახეთ, როგორი გულის ფორმა აქვს. ქაღალდის პირსახოცით გაამშრალეთ ასე. და წაუსვათ ეს соуსი ყველგან. თანაბრად რომ განაწილდეს, ხელით რომ წაусმევთ, უფრო თანაბრად განაწილდება. თუ ჯისტაფა დადგით ცეცხლზე. შესაწავად სლობოდას სიმინდის ზეთს გამოვიყენებ. რაფინირებულ ზეთებს შორის სლობოდას სიმინდის ზეთი ჩემი არჩევანია, რადგანაც არ უცვლის საჭმელს გემოს. ცოტა ბლომად დაასხით.
ვიდრე ზეთი გაცხელდება, ჩემი ბაღიდან როზმარინის ტოტებს მოვიდა. წიწოვანის ნამდვილი წიწოვანის სურნელი აქვს და ზამთარს ძალიან უხდება. ჩაგდეთ როზმარინის ტოტი. ჩაჭერით განჯაფილი. ხახვი ნიორი შეგიძლიათ კანიანად ჩააგდოთ, რამოდენიმე კბილი, ფორთოხლის ნაჭრები. და ზემოდან დაადეთ ქვა. მე მძიმე საგანი. ვიდრე ქათამი შეიწובה, ახლა კარტოფილი ფრისთვის მოვამზადებ ტაფას. ზეთი სლობოდა. ეს არის ხარისხიანი პროდუქტი. კარტოფილი კარგად გარეცხეთ და კანიანად დაჭერით. ნაკვერჩხალზე გაკეთებულ კარტოფილ ფრის განსაკუთრებული გემო ექნება, რადგანაც შებოლილი გემო შემოდის და რაღაც განსაკუთრებულს გახდის ჩვენს კარტოფილს. გაგისინჯიათ ნაკვერჩხალზე მომზადებული კარტოფილი ფრი? სცადეთ. ეს მართლაც სიახლეა. საინზე დააფინეთ როზმარინის ტოტები.
არა ჩვეულებრივია, ძალიან გემრიელია. კარტოფილი ნაზია, აფუებულია, ხრაშუნაა. ცოტა შებოლილი გემოს დაკრავს. საუცხოო კერძია და მერწმუნეთ ნებისმიერ თქვენ სტუმარს გააოცეთ. სხვა ახალი და გემრიელი კერძებისთვის უყურეთ გადაცემას ჩემი სამზარეულო.